ქართული მედიის მდგომარეობა შემაშფოთებელია. ამ დასკვნამდე მივიდა მსოფლიოში ცნობილი კანადელი ჟურნალისტი ერთკვირიანი მონიტორინგის შემდეგ. ძალადობისა და ზეწოლის ფაქტები, კარალეთში მომხდარი გუშინდელი ინციდენტი, კოლეგებს შორის დაპირისპირება, ეს ყველაფერი შტეფან ბანდერას ანგარიში მოხდა, რომელიც ჟურნალისტმა დღეს გამოაქვეყნა. გაურკვეველი მედია ჯგუფების მხრიდან კოლეგებზე თავდასხმებს ბანდერამ ჟურნალისტიკის ახალი მიმართულება უწოდა. კარალეთის ინციდენტი კი მედიაზე ძალადობისა და ზეწოლის ფაქტად შეაფასა. კანადელმა სტუმარმა დღეს კითხვაც დასვა, რატომ არ გრძელდება ეგრეთ წოდებული მასთქერი არჩევნების შემდეგ და რატომ არის ის საქართველოში მხოლოდ საარჩევნო პროცესის ნაწილი. სტეფან ბანდერას თქმით, ამ კითხვებზე ხელისუფლებისგან პასუხი ამ დრომდე ვერ მიიღო. ბანდერა თბილისში ორგანიზაცია ღია დემოკრატიის კომიტეტის მოწვევით ჩამოვიდა. ის წინა საარჩევნოდ მედიის საქმიანობა საკვირდება. ამ სიტუაციაში ყველაზე შემაშფოთებელი არის ის, რომ არ არსებობს ჟურნალისტებს შორის სოლიდარობა. ყველა ჟურნალისტმა ერთად უნდა დაგმოს კოლეგების წინააღმდეგ მიმართული ძალადობა. ქვეყანაში, სადაც არსებობს ჟურნალისტ ანა პოლიტკოვსკაიას ქუჩა, ჟურნალისტების წინააღმდეგ მიმართული ბრძოლა დაუშვებლად მიმაჩნია. მეორე საკითხია ჟურნალისტებს შორის დაპირისპირება. ახლა მგონია, რომ ეს ბევრად უფრო აღმაშფოთებელია, ვიდრე ძალადობა მათზე. რაც შეეხება მასთქერის თაობაზე გამართულ დებატებს, კანადაში ამას სავალდებულო გავრცელება ეწოდება და იქ მას პოლიტიკური დატვირთვა არ აქვს, თუმცა საქართველოში ის საარჩევნო კანონის ნაწილი გახდა, რადგან წინასაარჩევნო დებატებს და მის გაშუქებას არჩევნებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს.